გიო, პენსიონერი იქ არ ჩაეტევა, ხო? ამიტომ აუცილებელია უნდა იყოს 35 მაქსიმუმ ბატონო გიო. აი მაშინ თქვენ წადი. ახლა მე ამით რო გავიარო. დიახ. ერთი პრობლემა მაქვს. ვა. იქით ვინ დავსვა? გამოვაცხადოთ ვაკანსია. ვაკანსია გამოვაცხადოთ, რომ ის ადგილი თავისუფალია. თავისუფალია. დიახ. მოგესალმებით, მოგესალმები. მერაბი, მოგესალმები. დათო, მოგესალმები, ლუკა. დავიწყოთ განხილვა, მაგრამ როგორ დავიწყოთ განხილვა, მე გასწავლით. რომელი დავიწყოთ? ეს იყოს. ეს არის BMW, ხო? მოდი BMW-ი არ დავიწყოთ, დავიწყოთ Porsche-ი, რადგან ვერ ამოიცანი. ეს შენ. უყურეთ, როგორ არის. აი ეს Porsche არის Porsche-ა. და არის ძალიან მაგარი ავტომობილი. თქვენ ამ Porsche-ზე ფანები ხართ, ხო? რომელიც ჩვენ სამი დღის უკან შემოვიყვანეთ, ხო? ამაზე ახლა კარგია, ცუდია, ამაზე არ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს არის დღეს ქვეყანაში ყველაზე საუკეთესო ავტომობილი. აბა დაჯიქი ლუკა როგორ მოგიხდება? მერაბი. აი ცოლი რომ მოიყვანო ხვალ და მდიდარი სიმამრე შეგხვდეს და გითხრას რომ წამო რა ერთ ავტომობილს გიყიდი მათე მოტორში, სხვაგან ხო არ წაიყვან? თან ფასდაკლება გექნება. და ამ ორი ავტომობილიდან რომელს აყიდიებდი? მე მაინც Porsche-ზე გავაკეთებდი არჩევანს. შენ მაინც Porsche-ს არჩევდი? ამას აიყვანდი. შენ დათო? მე BMW დამრჩა ბატონო გიო, Porsche-ზე Porsche-ს ესყიდულობს თქვენ BMW-ს. უყურე როგორ არის. თქვენს ასაკში როცა ავტომობილს გიყიდიან, мама იქნება თუ მამამთილი, მერე თქვენ ბიზნესზე გული აგივარდებათ. უყურეთ როგორ ხდება. ახლა თქვენ ხართ 22 წლის, ხო, 23 წლის. თქვენ დღეს რო ახლა Porsche-ზე დაждეთ, ხო? მერე სამსახურში მოსვლა დაგეზარება, წასვლა დაგეზარებათ და ასე შემდეგ. ამიტომ მე მინდა ურჩიო სასიმამრო ქვია, ხო? და თქვენს მამებს რო ცოტა ხანი არ გიყიდონ ესეთი ძვირადღირებული ავტომობილი. მოგწონს? დიახ. ფერი როგორია? შესანიშნავი. აი იდეალური ფერია, ხო? ძალიან მაგარი. დათო რა სიტყვი? Porsche 911 ეს სიტყვა ყველაფერს ამბობს ბატონო. ეს არის ამას თავისი ფანები ყავს, ხო? რა თქმა უნდა. სახელი. ახლა შენ ამის ებრაელებმა ესე იციან, მუშტარი, მუშტარს ელოდები, ხო? თუ კლიენტს. თუ მომხმარებელს. ჩემს ენაზე მომხმარებელს ველოდები. მომხმარებელს ელოდები. კარგი. ამის მომხმარებელი აუცილებლად მოვა, იმიტომ რომ ამას ლუკა ყავს თავისი მომხმარებელი. ახლა არის ადამიანი აჩუქო, არ უნდა. პიკაპი ურჩევნია ამაზე, მაგრამ არის ადამიანები Lamborghini-ს, Rolls-Royce ეს ურჩევნია, იმიტომ რომ ეს არის ახალგაზრდული და თანამედროვე და ძალიან მაგარი ავტომობილი. და ამას რამდენად მისცემთ ახლა სიტყვაზე ვთქვათ, მოვიდა რეალური მყიდველი. ამ ავტომობილს 65,000 დოლარში ვყიდით ჩვენ მათე მოტორს ბატონო. 65,000 დოლარი. მაგრამ არის როგორც იტყვიან ბომბა ავტომობილი. და ფასი აქვს ძალიან მაგარი ამ ყველაფრის პირობას. ფასზეც დალაპარაკება შესაძლებელი არის ბატონი გელასთან. ახლა მე ეს ავტომობილი რო ვიყიდო და ქუჩაში რო გავიარო, ვინმე ჩამიჯდება იქით მხარეს? პენსიონერები არა, პენსიონერი მაინც არ ჩაეტევა იქ. პენსიონერების მანქანა არ არის. გიო, პენსიონერი იქ არ ჩაეტევა, ხო? ამიტომ აუცილებელია უნდა იყოს 35 მაქსიმუმ ბატონო გიო. აი მაშინ თქვენ წადი. მოდი განვიხილოთ მეორე ავტომობილი. არა მართლა აი ფერი არის რაღაცა სასწაული რა. დიახ. ძალიან მაგარია. მოდი განვიხილოთ აი ეს ავტომობილი. ეს არის დათო BMW M4. ეს არის დღეს ითვლება ძალიან მაგარ ავტომობილად, ხო? ვინაიდან ეს კაბრიოლეტი არის, ამ კაბრიოლეტს თავისი კლიენტი ყავს, როგორც ესე რომ ვთქვათ, ხო? დიახ. კაბრიოლეტი ძალიან ახალგაზრდულიც არის, ყველაფერთან ერთად სპორტული ავტომობილი, სწრაფი ავტომობილი და მით უმეტეს ზაფხულის პირობებში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული ავტომობილი მის გათვალისწინებით, რომ ჭერი შეიძლება გადახსნათ ამ ლუკა, ახლა მე ამაზე დავждები. და დავკრუგო ვაკე საბურთალო იქით-აქით. და ის ცარიელი რო არის, ცოდვა რა ისიდენია? ერთი გამოაცხადე, თუ ვინმე არის პენსიონერი, ადგილი არის თქო, ა? მე გავალ ამ მანქანას ვიყიდი, დავკრუგავ, მაგრამ შენ გამოაცხადე, რომ გელა ბარკალაია მარტო მოძრაობს თქო და პენსიონერ ქალს ეძებს თქო, რომ გავასეირნო, ხო აბა მარტო ხო არ ვისეირნებ. მოდი აბა დაჯექი. მოდი ლუკა. მერაბი, შენ ამბობ, რომ აი მითხარი გულწრფელად. აი ამ წუთას შენ ამბობ, რომ გირჩევნია Porsche? დიახ. Porsche გირჩევნია? ორივე თავის კლასში იდეალური ავტომობილები არის, მაგრამ ნუ გემონება ცოტა ისეთ საკითხია, ყველა მაინც Porsche-ზე შევაჩერებდი ჩემს არჩევანს. დიახ. შენ ცოლის მოყვანამდე გინდა ეს თუ ცოლის მოყვანის მერე? ესეც საკითხავია კაცო. არც მოყვანამდეა ორიგო და არც მოყვანის შემდეგ იქნება. დათო, მოდი აბა დაახასიათე ეს ავტომობილი. რატომ უნდა იყიდოს ეს ვთქვათ ჩემნაირმა კაცმა? მე არ მინდა ეს. ეს მაინც არის ახალგაზრდებისთვის, ხო? მერე სათქვენოა ბატონო გელა, იდეალური ავტომობილი არის ქალაქში გასავლელად, ყველას თვალს იზიდავს, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ როცა ქალაქში გაივლით, ყველა თქვენ გართმევთ ხელს, ყველა თქვენთან მოდის, თუ BMW-ში ზიხარ, მით უმეტეს ყველას ყურადღებას იქცევ. კი, მაგრამ ახლა მე ამით რო გავიარო, ერთი პრობლემა მაქვს. იქით ვინ დავსვა? გამოვაცხადოთ ვაკანსია. ვაკანსია გამოვაცხადოთ, რომ ის ადგილი თავისუფალია. კარგი. ლუკა, წამოდი. ლუკა, შენ პირადად ამ ორი ავტომობილიდან მაინც რომელს აირჩევდი? მე ავირჩევდი Porsche-ს. შენც Porsche-ს აირჩევდი? Porsche უფრო გირჩევნია თქვენ ახალგაზრდებს ვიდრე ეს? დიახ. მე მაგალითად პირადად მე ამას ავირჩევდი, იმიტომ რომ მე მაინც პენსიონერი ქალები მომწონს, თქვათ. და პენსიონერები უფრო ჩაეტევიან აქ ვიდრე, ხო ესეა? დიახ. აქედან გამომდინარე, დათო, ამის ფასი რა არის? ბოლო ფასი რო იცოდეს ყიდველმა. ბოლო ფასი $80,000 ბატონო გელა. ამ ავტომობილზე ბოლო ფასი გვაქვს $80,000. ეს ღირს $80,000, ის ღირს $65,000. დიახ. მაშინ რატო ამბობ, რომ ის მირჩევნიაო, ის თუ უფრო იაფია? მე ეს მირჩევნია. შენ ეს გირჩევნია? მოდი ესე გავაკეთოთ. გავყიდე. მოდი ესე გავაკეთოთ. ლუკას ან და იმას მერაბის. ვაყიდიოთ ეს. და შენ იყიდე ეს. მე ამას ვიყიდე. ხო კი ბატონო, ძალიან კარგი. მდიდარი სიმაღლე ჩვენ ახლა ვეცადოთ, რომ ეს ორი ავტომობილი გავაცნოთ ადამიანებს. ამას ყავს თავისი მომხმარებელი. ვისაც ეს უნდა, არასდროს იმას არ იყიდის, მაგრამ ის, ვისაც უნდა, ამას არასდროს არ იყიდის. აქედან გამომდინარე, ყველა ავტომობილს ყავს თავისი მომხმარებელი. აქედან გამომდინარე, დღეიდან უკვე ეცოდინებათ, რომ აი ეს BMW არის საუკეთესო, აი ვისაც კაბრიოლეტი უნდა, ქალბატონებისთვის, მსახიობებისთვის, რა, ყველასთვის, რა ნებისმიერი ადამიანისთვის, რა მნიშვნელობა აქვს მსახიობს და ეს Porsche კიდე, რა ვიცი, კიდე უკეთესი, ხო? და დარწმუნებული ვარ, რომ ამას თავისი კლიენტი გამოუჩნდება. ხო ესეა ლუკა? აბა შენ იცი. შენ მითხარი, მე შუბლებაში მინდაო წასვლა, ხო? აი ხო ხედავ, რომ ვიღაცებს ეგონა ლუკა უკვე ხო ხედავ პროფესიონალი გახდა, უკვე ახლა უყურე როგორ იქნება. დათოს უშვებ ჩვეულებაში. უნდა წავიდეს, ახალგაზრდა ბიჭია, შეყვარებული ყავს, მერაბისაც უშვებთ, ხო? მაგრამ ხო იცი ამათი შვებულება როგორაა? უყურე? პარასკევი, შაბათი, კვირა. გაგრძელეთ ბატონო გელა. შენ კიდე ესენი რო დაბრუნდებიან, მერე წახვალ. შენ იმ რატო გტოვებ? იმიტომ რომ მარტო შენ უნდა იყო აქ და უნდა ელაპარაკო მომხმარებელს. იმიტომ რომ შენ უნდა გახდე აი საქართველოში ნომერ პირველი მენეჯერი. გაყიდვების აი სუპერ ვარსკვლავი როა წიგნი, ხო იცი? გაყიდვების სუპერ ვარსკვლავს უნდა დაუწეროთ ლუკა. გისურვებთ წარმატებებს. აბა. კარგად ბრძანდებოდეთ.